პივა დავლიეთ, არა კი რა, კაცო. ახმელიაძე გამევედრე. ცხელა კაცო, სიცხე არის იწვის ქვეყანა და წამოდი საირმეში შევიდეთო. სიგრილია იქ დავიდეთ რესტორანში და დაღამებამდე ვიყოთო და მერე ზესტაფონში წაგიძლება შევიდეთ. ქიჩის და არცალია ამას უ. წევედი იქ საღორიიდან. საღორიიდან რო გზა გადადის, ქუთაისში ავაჭერით ბაღდათი და მერე წახვალ საირმეში. ვიღაცა დგას პურები უკავია გათიბული კაშა, კაც გაწყვეტინებული ულვაშები. სამანეთი ენჩო თქვით ხო და ულვაშები. ელოდება მარშრუტკას ან ნაცნობი გამევლისე იყო. უკან დინამიკა თან მიგდია დიდი პირსახოცი ხან ზღვაზე დავდიათ ასე გამოვალ დილას კი არ ვიცი სად მივდივარ ჩვენ გამოვალ სადაც მოგვინდა მე ხო და შენო ვის შეაგინეწე ხანო სუფრაზე აღარ გითხარი ხალხთან ერთად არაფერიო. ეს ჩაიცვით ეს ხიჩინმა დაიწყო. ხო მე უკან ვზივარ რა ხიჩი იცი ეს ჩაიცვით ხო? ეს ზი არ შენ გვერდზე ზის. მეჩატის სუნკა ჩადო იქ ფეხები. შენ ვის შეაგინეო? შენ ვის შეაგინეო ხო მე მეუნება და ხალხში არაფერი არ გითხარი. მე ვუთხარი ღირსი იყავი და შეგაგინეთ. ბიჭო რამდენს ბედავ შენო აქეთ და მე ვუთხარი შენი დედას მოტან ახლა მე ხო რა შენ რამდენს ბედავ შენ სიმაღლე ხო არ გატყუებს. თითო ვის მერცნობს ეს კაცი რა კეპკით არის. იმას ნიკას კეპკა ახურია და შემომიბრუნდა ხა ხიჩინი და გამომიქანა ვითომ ახლა და ვიცი და დევითრი ეს პირსახოცი დიდი პირსახოციო უკან და გადავუგდე კისერზე ასე და მოვქაჩე მივაჭირე სიდენიას ფეხი და ვქაჩავ და ხროტინობს ახლა ხიჩინი არა ირონებს. ამ კაცს მე ვუთხარი ჯერ ხო ხედავ რამ ხელა იარაღით არის თუ უეჭველი დაგვრიდავს ხო რა. შენ ახლა მე ვუთხარი გაქაჩე ცალში ხო რა. მე აქეთაში გავქაჩავ ხო და. რას ლაპარაკობ კაცო შენ ეს კაცი რომ რას ლაპარაკობ? გაქაჩე შენი დედა მოკლას ორივე. მოკლას ორივე უკვე. ახლა ეს ფიქრობს არ გავქაჩო ეს მიტყავს ახლა გავქაჩო ის რომ მომიბრუნდეს გადარჩეს ამ ხელა არის. რა მორცხვად მოკიდა ახლა კაცმა და თან ქაჩავს თან უსვამს. ამ დროს შოუშვი მე პატარა და მეიხედა ხიჩინო და თვალები ჩახედა ამ კაცს რა შვები შენ. კაც ხო იმ კაცს ხიჩინო. სოუთა გააღა ხიჩინო. მივაწექი ახლა სიდენიას ფეხით და მოვქაჩე, მოვქაჩე, მე ვუთხარი ხო ხედავ თუ მოგიბრუნდა მოკლავ შენ. გადმოვაკრევი ახ ხიჩინის თვალები კიდე და ამ დროს ბიჭო არაბიძე გახდათ სუდად რულზე ურტყავს ამ თავს და კეპკას კი ეგეთ ამ კაცმა არ მინდა ხარ არაბიძე თუ დეინახა მიხვდება რომ ღადავი არის. ხო? ვითომ ახლა და დაატორმოზა არაბიძემ და გააჩერა და მეშველა ვიფიქრე ტყე არის მოუთარ საყოლის მუხტარი. გადახდა ეს კაცი და გარბის და ეს პურის წაღება უნდოდა მაგრამ გეეშვა ხელი თუ რა მოეღა რო გეირბინე ერთი 50 ნაბიჯი და გადმოვედი ძირს და პურები წეიღე მე ვუთხარი პურები პურები შეაყარე დედამისს და რა დედა შევეცი არ პური და არაფერი არ ჩვენი დედა მომყადო კი ვის ეს კაცი დაგეიქცევა. და გარბის ტყეში ბიჭო არ მომიბრუნდა. რა მე ტროტუარზე ეს პურები. გაგოქეცებები. ჩიტოვიჩმა ერთი წელი რო იფიქრო ამაზე ვერ გამარჩანა ვინ არის ესეთი რო გარეშე გადირია რა. ბიჭო თან მოქაჩავს ხიჩინს ახლა იფიქრა რომ რო მოკლას და მაგრამ რო გადარჩესო მოქაჩავს გოუშვებს ხიჩინი ყვება ისე მეინდომაო კაროჩე თვალები გადმომაყრევიო უკვე მიგუდებიო ამის დედა მაგას აქვს მაგნაირი ხალხის ამოცნობის. მოყვარეში ვიყავით ჩემთან თავმჯდომე და იქ მიცა ზაკაზი. იქ მიცა ზაკაზი რომ ლიტრ ნახევარი კონიაკიო ჩემს სიმაღლეს. ხუთი ნაჭერი ხაჭაპური, ერთი ხუთი კვერცხი და ეს რაღაცები ჩაატყო პასში, გზაში რო არ მოუწიოს პახველია. გზაში რო არ მოუწიოს პახველია. ვიდა მაგა იმაში მიდიხარ გერმანიაში. საჩხერიდან უნდა ჩამოხვიდე ზესტაფონში. წავდი რა პატარა კობზები გამოვადი ჩაის კობზები გეხოცები მამუკა. სამი ცალი. მოვდივარ და იმნაირი კაცი დგია დილიგაურის სანამ მოხვალ თავზე იქ. სუნკით. ეტყობა ბაზარში რომ მოუშვა ქალმა 8 საათი არის დილის, უკვე ადრეა რომ მოვდივარ, დილ მთელი ღამის აქებარი ვარ. გამიჩერე ოხიჩინმა. კობზები ჩაის კობზები. ოუჩე. აი, ო აი აი აქეთ მე ვიდა. ჭიქა აქვს წამოღებული. გადაავსო ხიჩინმა. ჭიქა დალია. გადაავსო და მიაწოდა ამ კაცს. მშიერი კაცი ბაზარში მიდის. კი ეს ჩემი სიმაღლის ორნახადი კონიაკი, კაროჩე, თოფი არის. არა, რას ლაპარაკობ? აქავეო, გენახო მკვდარიო. ჩემი გუბო გათამაშო ხელში თუ არ დამიგო. არა, იმას რა, ასე ერთი სოფელი კაცი ხარ, ერთი არა საფერვერცმაო. დოუსვა კაროჩე. გალია. გადუტეხა კვერცხი, თავის ხელით ხაჭაპური დოუდო, მიანწო და შეჯამა ამ კაცმა. ვსიო, დაპლენებული. როგორ ბანკომატი ისე აღლაპოდა. ის უკვე პლენშია, ვსიო, გოუკეთა გიმნო. ის ამ დროს რო ქონოდა ჭუა როგორ ბანკომატი ისე აღლაპოდა. ის უნდა გაქცეულიყო ჭუა რო ქონოდა. რაში კვერცხი, ის პირს აღებს პატარაზე, გიმით დარგამაზე რო აღებს. აღებს პატარაზე პირს შეთխრის ხიჩინი ხაჭაპურს. კაროჩე დილა ხიჩინისთვის რა არის ახლა სამი ჭიქა ხა ეს სავსე სოფელში 70 კაცისთვის რა არის ეს უკვე მეტია კაროჩე. ხო მოყინე ეს კაცი იქავე და აბა კარგად იყავი მოუმწია სტეგლო. ნელა წადიო მეთქი აუ დამანახე. ეს კაცი იდგა ასე კაი ხარ. და მიიღეთ ასე და ეგ ჩამოჯდა ქვაზე ეგ. დაჯდა იმას მოუთხოვს და ისახალ სახლში. ეს აინტერესებს კაცს, კაროჩე რომ შაქ გადაყაროს ხალხი. მე არ ფიქრობ რა. ყველა ჟურაცა ვიღაცა კაცი. უარი ტატებდა პივიჩკა რო ქონდა ხოლმე.